ირანო ჩვენებისა ჩვენ ისევ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც რამდენიმე ხნის წინ გითხარით 22 აპრილი დედამიწის დღე არის აღიარებული 1970 წლიდან აღნიშნავენ ამ დღეს ხათაშორის თითქმის სოფლიოში ძალიან ბევრი აქციებია თითქმის მთელი სოფლიო იღებს ამ ყველაფერში მონაწილეობას და ჩვენც აუცილებლად უნდა მივიღოთ ამ ყველაფერში მონაწილეობა ხათაშორის ამ თემასთან დაკავშირებით დღეს ჩვენ სტუმრად დავპატიჟეთ ბიოლოგი ლევან ბუთხუზი და ფოტოგრაფი გოგაკ ჩანადირი არა ისე უნდა გეთქვა როგორც ანონში რომელმაც შეაჩინა ჩვენი სტუმრები ადამიანები რომლებიც შეგნებულად არ აღნიშნავენ დედამიწის დღეს რადგან ისინი ამბობენ რომ ყოველი დღე დედამიწის დღეა. დილამშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ დღეს. გილოცავთ პირველ რიგში ყველაფერს. ასევე გილოცავთ კომენტარი გავაკეთო უკეთო გოგას დაუთმო. ჯერ მაკოს დაუთმო. კი ბატონო. მაკოსგან დაუთმო. პრობლემა ალბათ ის არის რომ ადამიანები ვერ აღიქვამენ რომ ერთ ადამიანს შეუძლია რაღაც შეცვალოს და გლობალურ პრობლემებში საკუთარ როლს ვერ ხედავენ, ვერ ათვითცნობიერებენ. აი ყოველდღიურობიდან გამომდინარე რა არის ის რაცაც აი თქვენ კონკრეტულად ადამიანები რომლებიც დღევანდელ დღეს არ აღნიშნავთ როგორც ჩელემ თქვენ, იმიტომ რომ ყოველ დღე ცდილობთ გარემოს გაუფრთხილდეთ, ითვალისწინებთ და თქვათ მოუწოდებთ სხვებსაც რომ გაითვალისწინონ და იგივენაირად მოიქცეთ. ოდნავ კორექტივი მინდა შევიტანო, იმიტომ რომ ეს ჩემი პირადი პოზიცია არ არის, რაც თქვენ გააჟღერეთ, ეს არის National Geographic-ის პოზიცია, რომლის თავი რედაქტორის მე გახლავართ საქართველოში. ანუ, როდესაც ლაპარაკი იყო წინასწარი, მე ვთქვი, რომ National Geographic-ი როგორც საზოგადოება, როგორც მისი ნებისმიერი პროდუქტი, ვთქვათ, ახლა ამ შემთხვევაში ჟურნალი მიჭირავს ხელში, ესე სპეციფიურად არ აღნიშნავს დედამიწის დღეს, იმიტომ რომ მისი სლოგანი ეგრეთ წოდებული მოტო არის, რომ ეს საზოგადოება შთაგვაგონებს ვიზრუნოთ ჩვენს პლანეტაზე. ეს ძალიან კონკრეტული ფრაზა არის. შესაბამისად, ჩვენ არ ვთვლით, რომ რაიმე განსაკუთრებული ერთ კონკრეტულ დღეს შესაძლებელია გაკეთდეს სპეციფიურად. იმიტომ რომ ვცდილობთ სხვადასხვა გზებით, რა თქმა უნდა, მუდმივად, იმიტომ რომ ყოველდღიურად 99 ქვეყანაში 60 მილიონი მკითხველი თუ ლაპარაკი არის თქვა ჟურნალზე, ელოდება ამას და ყოველდღიურად უზარმაზარი შტატი მუშაობს იმისათვის, რომ თვეში ერთხელ მაინც თელითვის საკითხავს ჟურნალში იყოს ყველაფერი პლანეტასთან დაკავშირებით და არა მარტო პლანეტასთან, ნუ სამყაროსთან დაკავშირებით. რაც შეეხება თვითონ პირადად ჩემს დამოკიდებულება, საკმარისად პოზიტიურად ვარ დამოკიდებული ასეთ კონკრეტულ დღეებთან. ძალიანაც მომწონს თუ არსებობს, ახლა რატომღაც ლენინის დაბადების დღეს ემთხოვა და ეს არ მომწონს, მაგრამ რას ვიზავთ? ხო, დავივიწყოთ, რას ვიზავთ, არა უშავს, თუმცა ესე იგი განსაკუთრებით დღევანდელი, როდესაც მე თვითონ ძალიან ეს ყურადღებით ვადგენებ ხოლმე თვალყოფს, რომელი დღე იქ ბავშვთა დაცვის იქნება თუ რაღაცა, იმიტომ რომ ქვეტექსტები აქვს ხოლმე, ყოველწლიურად ახალი მესიჯები აქვს. დღევანდელი მაგალითად ურბანული განვითარების დღე არის. რა თქმა უნდა, არ ახარ შეზღუდული ადამიანი და ნებისმიერი რამ შეგიძლია აკეთო, მაგრამ სწორედ ეს გაეროდან გამომავალი წელს არის ურბანული გამწვანებების და განსაკუთრებით წელს იყო ჩვენთან აქტიური თუნდაც ბაკის პარკთან დაკავშირებით სხვა პარკებთან. აი ეს უდევს დღევანდელ დღეს და ცხადია ახლა როგორც მოქალაქე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიანაც მომწონს და კონკრეტულად ამ დღეს თუ რამე იგეგმება ხოლმე ვცდილობ მონაწილეობის მიღებას უბრალოდ ორგანიზაციული კუთხიდან, ჩვენი მხრიდან, ამას მხოლოდ მხარდაჭერა აქვს და არა ინიცირება. აი ამისი ასე ვთქვა განმარტება და უკაცრავად ძალიან შეგვიგო, მაგრამ ერთ მომასაც თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე ძალიან რო არავწდე. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს ყოველთვის შემი ის იყო პირადი მოსაზრებაც ტკივილიც და ის რომ თითოეული კონკრეტული ადამიანი არ აღიქვავს სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში, სხვა საზოგადოებებში უფრო მეტად არის ეს მომენტი განვითარებული, როდესაც ერთ ხმას შეუძლია ძალიან ბევრი რამ გადაწყვიტოს. ნუ ამისი პრაქტიკა ჩვენ ეტყობა ჯერჯერობით არ აგვაქვს, მაგრამ ნელ ნელა ვითარდებით ამ კუთხით. ბოდიშ ვიხდი მაკონ ორივეს მე დაკითხოთ. ეკოლოგები ძალიან ხშირად და უფრო ძალიან ბევრი ვიდეოს გამოდის, სადაც ცოტა არის გვაშინებენ. ძალიან ხშირია სლოგანი help, მოწოდება help. ცოტა გადამეტებული ხო არის ეს ყველაფერი? ესეთი საფრთხის წინაშე ვდგევართ მართლა რომ ეკოლოგიურად ეს დიდი პრობლემებია. თუ გოგა, ძალიან ბევრი ლაპარაკი ხო გოგას დაუთმობდა? გამონეიტრალოთ ხო? სამწუხაროდ ორი წელიწადია დედამიწა უკვე დაიწყო გადახარჯვაზე გადასვლა თავის საკუთარ რესურსებზე. რა საშიშად დაიწყე შენ უკვე საუბარი? საშიშად ჩანს კი ნამდვილად, მითუმეტეს იზრდება ასე თქვა დედამიწის მოსახლეობაც და რაც უფრო სწრაფად იზრდება და მეტია მით უფრო სწრაფად რესურსი ამოიწურება რა. ეს ერთი, მეორეც ერთი, მე მართალია არ აღნიშნა კონკრეტულად როგორც ასეთი 22 აპრილი, მაგრამ მე მომწონს რა ასეთი დღეები არსებობს, იმიტომ რომ ეს არის კარგი დღე. აი ლევანმა კარგად მიანიშნა, შეტყობინებები მაინც მიიტანო ადამიანებთან და ან წელიწადში ერთხელ მაინც თქვა როგორც არის 1 დეკემბერში საბრძოლის დღე, ამ დროს მაინც დააფიქრო ადამიანები. სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არ აქვს შესაძლებელი ჯერ კიდევ ცოდნა ამ გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებით და ამიტომ არის ეს პრობლემა. ძალიან უფრო ქვემოთ რო ჩამოვიდეთ და ასე თქვა მარტივი მაგალითები მოგიყვანოთ. აი ალბათ ბუნების თუ კულტურული მემკვიდრეობის
ძეგლებთან ძალიან ასე ვთქვათ, ბევრ ნაგავს შევხვდებით, ხო? ეს ადამიანები ყრიან ხევში ნაგავს, პლასმასის ნარჩენებს, იმიტომ რომ მიჩვეულები იყვნენ, როდესაც არ იყო პლასმასის ნარჩენები, ადამიანები ჩვეულებრივ ვთქვათ, ორგანულ ნარჩენებს ყრიდნენ ხევებში. ის იხცნებოდა, მალე გადიოდა, მაგრამ არავინ ასწავლა, რომ თქვა დამპალი ვაშლი თუ გაიხცნებოდა, ან კარტოფილის ნაფცხენი, პოლიეთილენი აღარ გაიხცნებოდა, ისინი მიჩვეულნი არიან, რომ ისე ხევში გადაყარონ. და თუ ამას ასწავლი, რატო რასაშინელება მოაქვს ამ ყველაფერს, მას შეიძლება ადამიანი დაფიქრდნენ და აღარ გადაყარო. თქვა, ეხლა ადამიანს მარტივად უხსნი ხოლმე ბავშვს, ცელოფნის პარკი რო ჩამოაც სახეზე, გადაიმართება იმ ადამიანს, გაიგუდება და მოკვდება. ასევე ცელოფნის პარკი როცა ხვდება იმაში ნიადაგში, ის ადგილი იგუდება, ხმება, წყალი წყდება, აღარ მიეწოდება იმას. თუ წყალი ქრება იქ, წყალი აღარ მიეწოდება ხეს, ხე რო გახმება, აღარ იქნება, რა დაგვემართება, ჟანგვადი აღარ იქნება. ჟანგვადი აღარ იქნება და მაინც ადამიანის სიკვდილამდე მიდის ეს ყველა. ძალიან მარტივი მაგალითები, თუ აუხსნით ამას და მითხეთ სკოლაში, მე ფიქრობ, რომ ალბათ ერთ ნახევარი სემესტრი მაინც უნდა ისწავლებოდეს გარემოს დაცვის საკითხებზე. გოგო, ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავს შენ ფოტოებს, შენ თითქმის საქართველოს 97% და როგორ ის არის, ხო 97 და არა 16 ფეხით გაქვს შემოვლილი და აი ეს ადგილები, აი ეს ფოტო, ეს არის ის ფოტოები, ასე ლამაზად როგორც შენ შემოქმედება შეეფერება. აი ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში რომელ კუთხეშია? ყველგან ერთნაირად შედარებით გამოსწორდა მდგომარეობა თბილისში, მაგრამ ზოგადად მე აი ადამიანებს მოუწოდებ ხოლმე, რომ თუნდაც სუპერმარკეტებში როცა მიდიან მაღაზიებში, აი ორი ბოთლი სოყიდულობენ ან ნორკოლოფს ხაჭოს თუ თქვა და ნებისმიერ სიგარეტს არ ჭირდება მას პოლიტილენში არ ჩადო. და არის რაღაცები, როდესაც ჩვენთან სამწუხაროდ ნაგავსაყრელები არის დაუცველი. და ამიტომ შეიძლება როგორც კულტურული ადამიანი შეიძლება ეს პოლიეთილენის ნარჩენი ჩაყარო ნაგვის ყუთში, მაგრამ მე იყრება ეს ყველაფერი ხეობებში, დაუცველ ნაგავსაყრელებზე და ქარისა და წყალდობის დროს ისე გარემოში ხდება. ანუ შეიძლება კულტურული ადამიანის მიერ გამოწეულმა ერთმა თქვათ ნორმალურმა ჩოლებმა ჟესტმა შეიძლება მაინც დააბინძუროს გარემო. ამიტომ მარტივია შევამციროთ პოლიეთილენი და უფრო მეტი მე თანახმავარო. ზოგიერთი ორგანიზაციამ უკვე დაიწყობ, რომ არის მხოლოდ ქაღალდის. მე თანახმავარო, უბრალოდ მე მინდა ესეთი რაღაცა გაკეთდეს ქვეყანაში, რომლებიც ის დაცემლებები, კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ პოლიეთილენის ასე თქვათ ნაწარს, თქვათ ესენი შეიძლება იყოს შამპუნები, ან პარფიუმერის კომპანიები, ან დაუშვათ საკონსერვო დაცემლები, ან ლიმონადის ჩამოსხმელები, იხდიდნენ რაღაცა გადასახადს იმის გამო, რომ სახელმწიფო შეძლოს მათ მიერ დაბინძურებული, მათი პროდუქტი დაბინძურებული გარემოს გადაწმინდა, თუნდაც აი მოხალისეებისათვის შეიძინონ ხელთათმანები, თუ ხელფას არ აიღებენ მოხალისეები, იმიტომ არიან, რომ ხელფასი არ აიღონ, მაგრამ უზრუნველყო საკვები და იმით ხო, რომ აი ასეთი ასეთი გადასახადები იყო სამყაროფრის გაკეთება, უბრალოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც მართლაც სურს, რომ რაღაც წვლილი შეიტანოს. საქართველოში ეკოტურიზმის განვითარება რამდენად, როცა ამბობენ, რომ შეიძლება ეს იყოს პრიორიტეტი, რამდენად შესაძლებელია მაშინ და რამდენად რეალურია ამაზე საუბარი, როცა ელემენტარულად საზოგადოებას არ აქვს იმის კულტურა, რომ გარემოს გაუფრთხილდეს და შესაბამისად მოუაროს. იცით რა, ყველაფერი შესაძლებელია ყველგან. ცხადია, როგორ მიუდგები საკითხს და რამდენ ასე ვთქვათ დროით ენერგეტიკულ და თუნდაც ფინანსურ ინვესტიციას რესურს ჩადებ ამაში. რამდენად არის ეს შენი მიზანი, თუ გინდა თვით მიზანი? საქართველო ნამდვილად გამოირჩევა მსოფლიოში იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც ამისი უზარმაზარი პოტენციალი აქვს. Ну, ძალიან ცოტა არის ცხელი წერტილი ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით მსოფლიოში, რომელიც ესეთი ძალიან მაღალი ხარისხის არის და ერთ-ერთი არის კავკასია და რა თქმა უნდა, საქართველო როგორც ინტეგრული ნაწილი კავკასიისა. ამიტომ პოტენციალი ნამდვილად არსებობს. და ამისი განვითარება შესაძლებელი არის. ეხლა მეორე საკითხია, როდესაც ამას ხელს არ უწყობს ის, რასაც თქვენ ბრძანებთ, ანუ განათლების დონე. ესეც დაძლევადი არის, მართალია, ეს არის ხანგძლივი შედარებით პროცესი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ერთი უნდა დავიწყოთ და დაველოდოთ მეორეს. პარალელურ რეჟიმში შეიძლება ბევრი რამ მიმდინარეობდეს. ეკოტურიზმის განვითარების ელემენტები ამ ქვეყანაში ჩანს, არის ნამდვილად, გარკვეული ორგანიზაციები ამას ხელს უწყობენ, საკმარისი არ არის. ცხადია, თუმცა, ნუ განვითარებისკენ მიდის ეს. მე მგონი განვითარებისკენ მიდის. ეხლა მე ვისურვებდი გაცილებით უფრო დიდ ტემპს და ისევე როგორც ტურიზმის ნებისმიერი სფერო, ესე ძალიან კომპლექსური არის, მაგრამ ну, კარგი დაგეგმვისა და კარგი მენეჯმენტის და რაც თავარია პოლიტიკური ნების შემთხვევაში ყველაფერი შესაძლებელია გაკეთდეს. და მაგალითს რა მაინტერესებს, აი ბოლო ხანს ძალიან ხშირად გესმის, არის პროექტები, რგავენხებს და ასე სამოქალაქო კულტურის ამაღლება. მე მგონი უფრო მეტად შეუწყობს ხო ხელს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა რაღაც ეტაპზე დაწყებული ამ ენერგების ჩარგვა, ხეების გაშენება. და
ეს სამოქალაქო კულტურას რაც შეეხება, მე მგონი უმთავრესი მაინც ესაა. მე არ გამოყობდი, იცით, სამოქალაქო კულტურის თუ სწორად გავიგე კითხვა, სამოქალაქო კულტურის აქტიური შემადგენელი ნაწილი არის ხეების დარგვა. როდესაც ახლა 20 წლის განმავლობაში ვიყავი სხვადასხვა საგრანტო კონკურსების კომისიის წევრი, გეომრავალფეროვნების გარემოს დაცვის საკითხებით, დაწყებული განათლებიდან დამთავრებული კონკრეტული იმებით. საზღურგარეთაც და აქაც. ყოველთვის, ასე ვთქვათ, შინაგანად ჭალებში მაღიზიანებდა რაღაცა ძალიან კომპლექსური პროექტები, რომელსაც ძალიან ისეთი შორტმომავალი გეგმები და ამბიციები ჰქონდათ ხოლმე. მაღიზიანებდა იმ თვალსაზრისით, რომ თქვათ 5-6 კაცი რაზმავს თქვათ თელ საზოგადოებას და რაღაცეების გაკეთება უნდათ, რომლის შედეგი არ ჩანს პროექტში და სულ ვამბობდი, რომ არ უნდა ბევრი ფილოსოფია. ყველაზე უფრო დიდი გარემოს დაცვის საქმე არის ერთი ხის დარგვა. დამთავრდა ხო, აი ძალიან მარტივი არის. ანუ ყველაზე უფრო ესეთი რა ქვია, შედეგის მომცემი. ნუ ცხადია, რომ თქვათ ხესრო დარგვა, მე ის არ უნდა მიაგდო, იმიტომ რომ უნდა. ხო, ამიტომ სამოქალაქო კულტურაზე თუ გვაქვს ლაპარაკი და ის შედგება ბევრი სხვადასხვა სეგმენტისაგან, ერთ-ერთი ლომის წილი და ძალიან სერიოზული ნაწილი ეს არის სწორედ გამწვანების პრობლემა და ნუ მისი გადაჭრის საკითხი. ერთმანეთისგან მე ამას ვერ გამოვყოფდი, ეს არის აუცილებელი შემადგენელი ნაწილი. ცხადია, სამოქალაქო კულტურა კიდე ბევრი რაღაც სხვა სხვისაგან შედგება. თუმცა ესეც ერთ-ერთი ის არის, რა ქვია, ნაწილი არის ჩვენთან სამწუხაროდ. ახლა კენიაში ფანტასტიკური მაგალითი იყო, როდესაც ეს მილიონი ხის კამპანია დაიწყეს თავის დროზე, შემდეგ მესოურს ნობელის პრემიაც კი მისცეს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მარტივი რა იდეით დაიწყო, ძალიან მარტივად განხორციელდა და უზარმაზარი დელტა, რომელიც იყო სრულიად გაჩეხილი, მილიონი ხით ასე ვთქვათ გამწვანდა, გაცოცხლდა, ხო? და მილიონ ხეს მილიონი ადამიანი არ დაჭირვებია, თითო ადამიანმა რაღაცა კონკრეტული რაოდენობა დარგა, ან კიდევ ენერგი გააკეთა და ამასაც თავისი ის აქვს და ერთმანეთთან გადაცემისა და ესეთი საზოგადოების დარაზმის შედეგად შეიძლება უზარმაზარი შედეგის მიღწევა. არა და იდეა არის ძალიან მარტივი, რა უნდა ენერგია იღე და ჩარგე, ხო? მეტი არაფერი. ნუ სხვათა შორის ბოდიშს ხო შეგაწყვეტნათ კვირის პალიტრას ქონდა არაჩვეულებრივი პროექტი, თუ ყიდულობდი გაზეთს, მას მოყვებოდა ცელოფანში, თესლი აღარ მახსოვს ხე ზუსტად, რომელი იყო და რა კედრის თესლი მოყვებოდა, სადაც რომელიც უნდა ჩაგერგო და რა თქმა უნდა, უნდა მოგეგმო ყველა ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ სტატისტიკას გეტყვით, რომელიც ჯერჯერობით ჯერკვლევის პერიოდშია, მაგრამ ნუ უკვე მიდის იქამდე, რომ ეს ასტორია ეს მონაცემი. ადამიანის მარტო რომ მხოლოდ ხელსაწმენდის სახით ქაღალდი მოიხმაროს, იჭრება 4 თავის ხორების მანძილზე, იმის გამო იჭრება 4 ხე. და საპირფარშის ქაღალდისთვის 6 ხე. წარმოიდგინეთ, ცხოვრებაში ადამიანის გამო იჭრება 10 ხე. და 10 ხეს რო ჭრიან, შეს გამო 10 ხე მაინც უნდა დარგო. და აი ესეთი რა ვიცი, ესეთი აქციები, აქტივობები, ფიქრობ, რომ ალბათ ძალიან აუცილებელია და მიაწოდოს სწორად ადამიანს, რომ შე რომ მოიხმარ, შენც უნდა გასცე. იცით რა? მაგრამ თქვენ შემთხვევაში არც მოიხმარ, რამდენადაც ვიცით. მე მაგალითად ხშირად მოუწოდებ ადამიანებს, რომ აი თუნდაც საზოგადოებრივ საფეხარებში თან კაფებარებში, როდესაც ხელსაწმენდები არის, ფიქრობ, რომ ჯობია ხელსაწმენდი შენი ცხვირსახოცით გაიმშრალო ხელი, ან დენისაც არ მოიყვარ, იმიტომ რომ დენის მოხმარებაც არის ასე გარემოსთვის ზიანის მომენტი, უფრო მეტიც. ლიფტებითაც ვთქვი, რომ არ ვისარგებლო ხოლმე, ყოველთვის ფეხით ავიდე, რამდენ რასართულიც არ უნდა იყოს. და ყველანაირად ვთქვი, რომ დავზოგო, მივეხმარო ჩემს დედამიწას, ჩემს გარემოს. ძალიან ნიშანდობლივია, რომ რაც გარემოსთვის არის სასარგებლო, პირდაპირ აისახება ადამიანზეც, არა და ხელს უწყობს პირდაპირ ადამიანის ჯანმრთელობას. თუნდაც იცით რა საკითხს, რა თქმა უნდა, თქვენ მართალი ბრძანდებით, მაგრამ საკითხი ცოტა უფრო ფილოსოფიურად თუ შევხედავთ, უკვე უმა დავაყენებდი. მე თვითონ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაც არ უნდა კატაკლიზმი გამოიწვიოს, კატაკლიზმა გამოიწვიოს ადამიანმა, ეს ისევ ადამიანის საწინააღმდეგოდ არის, იმიტომ რომ სიცოცხლე დედამიწაზე არ შეწყდება ბირთვული ომით, რომ გამოვიწვიოთ. მაშინაც კი ჩვენ შეიძლება გადავშენდეთ, მაგრამ ისევ როგორც ევოლუციის მანძილზე ბევრი რამ გადაშენებულა დინოზავრებიდან დაწყებული. ხო, არა, ანუ საკითხი ესე არ დგას, ანუ სიცოცხლე ჩვენგან და ევოლუცია ჩვენგან დამოუკიდებლად წავა, უბრალოდ ადამიანის გარეშე იქნება ეს. ანუ პლანეტას, ესე იგი, ევოლუციური ჭრილში დიდი არაფერი არ ემუქრება, თუ სამყარო არ დაიღუპება თვითონ და ახლა ცოტა გაზვიადებული არის ისა, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ვიზრუნოთ პლანეტაზე იმ თვალსაზრისით, რომ პლანეტა არ დავიღუპოთ. არა, ჩვენ არ უნდა დავიღუპოთ, ორი პლანეტა არ დაიღუპება. მოგვინელებს ძალიან მარტივად და ერთი 100 მილიონ წელიწადში ისეთივე ბიომრავალფეროვნება იქნება, როგორიც დღეს. უბრალოდ ჩვენ гараше. ყველაზე მთავარი ისე რა არის, რომ ყველა ადამიანს ისე ესე ვფიქრობ ადამიანებს, რომ ნახე, ჩემზე თუა დამოკიდებული, მე გავერიდები და სხვა ადამიანები მიხედავენ. მაგრამ შეიძლება რომ იფიქროს ყველა ადამიანმა დამერწმუნო, რომ ძალიან დიდ შედეგს მიიღო. უბრალოდ აი მინდა მოუწოდო, რომ არ არის დაფიქრდი, როცა მაღაზიაში რამეს ყიდლობთ, არ არის აუცილებელი, რომ ჩადოთ ცელოფნის პარკში ყველაფერი. ისეაც აი ბოთლი, რომელიც ისეაც პლასმასის ბოთლი, იმაშია
ჭუჭელით არის შეფუთული. კიდე ხო, აღარ რა იმას აღარ თუნდაც ცელოფნის პარკი, ხო? ხო, ძალიან მარტივია რეალურად. აი საცლო ეყავი იმ დღეს 4 წყალი ვიყიდე როგორ მოქმნა ირიში ამოჩი, მაგრამ ну ай а ალჟირეთი ნაჭვის პარკი შეიძლება მე არ მინდა ინფორმაცია ჩემთვის არის ხო მე ზურჩანთან მაქვს ხო ეს კონკრეტ როგორ ჩვენ საუბრობ ინფორმაციის მიწოდება საჭირო ადამიანებისთვის კარგად და არა ის რომ არ შეიძლება და არ უნდა ჩადო და ჩხუბით მე ყოველთვის უხსნი და ახსნით მე მგონი რაღაც შეგეძლო მე ჩვენ შეცდომა სწორედ იქ არის როდესაც უგძალოთ მაგრამ არ უხსნით რატო უგძალოთ რატომ არ არის ეს სწორი აი როგორც მე მაგალითად წაღარ მოგიყევი ცელოფნის ჩამოცმა ხო ორივე შემთხვევაში ადამიანს გაგუდავს და მოკლას, როცა ხე არ იქნება და შესაბამისად ჯანგბადი და როცაც ჩამოაცვა. უბრალოდ პროცესია, ერთ წუთში გაიგუდება ადამიანი, იქ 5 წელიწადში თქვა. უბრალოდ აუცილებელი ალბათ 6 თვიანი სწავლება მაინც იყოს სკოლაში, ალბათ ყოველ წელს რა. უკვე მე მეორე მესამე კლასიდან. რაღაც ეტაპები და უბრალოდ რაღაც. აი, როცა სწავლობს უკვე, აია პირდაპირ კავშირშია გარემოსთან და ბუნებასთან. ოკეი, აი მაქიდან უნდა იწყებოდეს ბავშვის განათლება, განათლების ამაღლება ამ გარემოსთან დაკავშირებით. მე ძალიან მომწონს ის მაინც, რომ წელს თბილისისთვის ძალიან აქტუალურ თემას დაემთხვა ის თემა, რომელიც ამ დღეს გაზდევს კონკრეტულად წელს და ამ ხრივ ალბათ არსებობს რაღაც სტანდარტი, ქალაქის რამდენი პროცენტი უნდა იყოს გამწვანებული და რა პროცენტი უნდა იყოს ათვისებული, თქვა სხვადასხვა ნაგებობებით, ასფალტით და ასე შემდეგ. თბილისში დღეს იმ ფონზე რომ შიგადაშიგ იმართება ეს გამწვანების აქციები და ასე შემდეგ, რა მდგომარეობაა? კატასტროფული მდგომარეობაა, მინდა გითხრათ, ეს თვითონ ეს პროცენტიც საერთოდ ძალიან ისეთი არის, პირობითი არის, რამდენი უნდა იყოს და არავით არის სტანდარტი დაწესებული არ არის, რაც მეტი იქნება გამწვანება, მით უფრო უკეთესია და პროფესიონალიზმის საკითხი არის, ასევე პოლიტიკური ნებისა, რომ იყოს ქალაქი გამწვანებული. თქვენ თუ აიღებთ ორ ესეთი ძალიან ინდუსტრიულ ქვეყანას, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს და გერმანიას და მის ორ სანიმუშო ქალაქს, ერთი ჩიკაგო და ერთი კიდე ბერლინი, თქვათ გერმანიაში თავზარი დაგეცემათ კარგი გაგებით, რამდენად მწوانه არის ერთიც და მეორეც. ჩიკაგოს ბოლო მერის მიზანი და პოლიტიკური ესეთი განცხადება იყო, რომ ჩემი მერობის დასასრულში ადამიანს 10 წუთის თავის სახლიდან ნებისმიერ წერტილამდე მისვლის განმავლობაში უნდა ქონდეს სკვერი, სადღაც შუაში. და დაიწყო ქალაქდაგეგმარება ამ მიმართულებით, სხვათაშორის არიყო ეს ძალიან ძვირი, უნდა ითქვას, ნუ ჩიკაგოსთვისაც არიყო ძვირი, პროცენტულად მომობ მერიისთვის, ანუ შესაძლებელია და წარმოიდგინეთ ახლა ჩიკაგო თქვა თბილისივით ასეთივე დატვირთული ქალაქი კერი, ნუ უფრო უკეთესად დაგეგმარებული სამწუხაროდ, მაგრამ მაინც ყველა ადგილი გამოიყენეს, ლანდშაფტის არქიტექტორებიდან დაწყებული დამთავრებული ბიზნეს მენეჯერებით, ყველა შესაძლო ადგილი გამოიყენეს და ეხლა თითქოს ეს ინდუსტრიული შტატის ინდუსტრიული ქალაქი, სადაც ხომ მსოფლიო ბიზნესი ხო წარმოგიდგენია, რომ ბრძმედები უნდა იდგეს, სინამდვილეში არის მწვანე. ბერლინზე აღარ ამაქ საერთოდ ლაპარაკი, რომელიც სადღაც მარსზე არის წასული ჩვენთან შედარებით და არა მარტო თბილისთან შედარებით, ნუ ბევრ სხვა ქალაქთან შედარებით. ყველაფერი შესაძლებელია და რაც თავარია ისტორიულად ნებისმიერ урბანულ ტერიტორიას, მათ შორის თბილისსაც, ხო, მოყვება რაღაცა გარკვეული ადგილები, დიდი პარკები მაინც, რომელიც დროთა განმავლობაში ნელ-ნელა ჩვენ თვალწინ კვდება. და ფაქტიურად ეს არის, წარმოიდგინეთ, რომ არა სიმსივნურ ფილტვს რატომღაც მაინც ვჭრით ამპუტაციას უკეთებს რაღაცას, ხო? არ გვესმის დღევანდელ დღეს, რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვა ამისი დაცვა და თუნდაც გაფართოება და ნუ ზეგ უკვე ძალიან გვიან არის, მაგრამ დღესაც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ამაზე პროტესტს გამოხატავს. თუნდაც ბავშვი არ აყავს არცაც ასაყვანი თავის უახლოეს გარემოში, ხო? ყველაფერს თავიდან ებოთ, ყოველდღიური, ასე ვთქვათ, ყოფით პრობლემას აწყდები. ვთქვათ, იქ ეკოლოგიაზე და იმას გარემოს დაცვაზე თავიდან. კი, ნამდვილად, ყველა ადამიანს ეხება. რა თქმა უნდა, მე მაინც გონია, რომ არაჩვეულებრივი ამბები და ინფორმაცია მივიღე და არაჩვეულებრივი მასტერკლასი მივიღოთ გოგოსთან. როგორ შეიძლება აუცილებლად ადამიანს. ერთი რითაც მომწონს ხოლმე, კიდევ ერთი მიზეზი რითაც მომწონს ხოლმე, რომ საღდგომის მომდენო დღეს მეორე დღეს მიცვალებულების საფლავების გადიან და აღნიშნავენ ხოლმე, სწორედ ის არის, რომ საფლავებზე უდგამენ ხოლმე ხეებს და გუში დავაკვირდი სხვათაშორის, რამდენიმე როდესაც რგავდა ამ ხეს, ისე მესია უნდა, ზოგმა ბზა დარგო, ზოგმა კიპაროსი, მაგრამ აი მაინც ძალ ამაზე იყო და თუ ადამიანების ფიქრობ სწორად მიაწვდი ინფორმაციას და ცოდნა, საოცრებად უფრო გაიზრდება ჩვენი სამოქალაქო კულტურა და დამოკიდებულება. ყველაფერი იწყება ერთი ხით. დიდი მადლობა. იდეალური დასასრული იყო, მე მგონი ჩვენი დღევანდელი საუბრის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის პირველ რიგში, რომ ესეთი დაინტერესებული ხართ ამ თემით და სხვა ადამიანებსაც უბიძგებთ იმისკენ, რომ შეცვალონ ის რეალობა, რომელიც დღეს არის. ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებლებს. წარმატებულ დღეს გისურვებთ, რა თქმა უნდა. გილოცავთ დედამიწის დღეს და მე მგონი იმსახურებს ეს პლანეტა, რომ გაუფრთხილდეთ ყველა ერთად. გაუფრთხილდეთ დედამიწას და ისაც გაგუფრთხილდება. ჩვენ დროებით კარგად იყავით. დიდი მადლობა, რომ ერთად გავატარეთ 2 საათი.